18 ივლისს საქართველოს პარლამენტმა ასოცირების ხელშეკრულების რატიფიკაციის საკითხი განიხილა. პარლამენტის წინაშე დოკუმენტი საგარეო საქმეთა მინისტრმა მაია ფანჯიკიძემ და ეკონომიკის მინისტრმა ვიცე-პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმა წარადგინეს. მაია ფანჯიკიძემ თავის მოხსენებაში ყურადღება ასოცირების ხელშეკრულების შინაარსსა და საქართველოს მიერ ნაკის ვალდებულებებზე გამახვილა. პარლამენტის სხდომა საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, მინისტრთა კაბინეტის წევრები, ევროკომისარი შტეფან ფულე, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. საკითხის განხილვის შემდეგ სხდომაზე შესვენება გამოცხადდა, რის შემდეგაც პარლამენტის ტრიბუნამ მოწვეულმა სტუმრებმა დაიკავეს. კენჭისყრის დაწყებამდე პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა და გაფართოებისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში ევროკომისარმა შტეფან ფულემ პარლამენტარების სიტყვით მიმართეს. გულოცავ ამ ისტორიულ მომენტს ყველას, ვისთვისაც ვიფასია დემოკრატიული რევოლუცია, ვინც ერთგულებს ევროპულ დემოკრატიულ იდეალებს და საქართველოს მომავალს. ევროპის სახელმწიფო და დიდ ოჯახში კედავს. მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველომ გადალახა ყველაზე კრიტიკული მომენტი. ჩვენ გადავდით მნიშვნელოვანი ნაბიჯი წინ ევროპისკენ, მტკიცე დემოკრატიისკენ, და ეს პროცესი ახლა უკვე შეუმცეოდ იქნება. 2015 წლის 27 ივნისს ჩვენი სამშობლოს ისტორიაში ახალ დიდ თარიღს ჩაიწერა. ამ დღეს ყველა დროის ყველა ქართულის ისტორიულ ცნებაში. ამ დღემ როგორც არაფერს, ისე დაგვაყვება ევროპას. ჩვენთვის ყველაზე ახლობელ და ბუნებრივ სივრცეს. კენჭის ყრაზე საქართველოს პარლამენტმა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირება მოახდინა. 123 დეპუტატმა არც ერთი დეპუტატის წინააღმდეგ ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირებაში მონაწილეობა მიიღო. კენჭის ყრის შემდეგ სიტყვა საქართველოს პრეზიდენტმა წარმოსთქვა და საქართველოს მოსახლეობას რატიფიცირება მიულოცა, ხოლო პარლამენტის თავმჯდომარემ კი ხელშეკრულების რატიფიცირება საჯაროდ ხელი მოაწერა. ის რომ ჩვენ შევძელით ასე სწრაფად ჩვენი მოგვეწერა ასოცირების ხელშეკრულებისთვის რეკორდულად სწრაფ დროში და ტემპში. ეს თავის მხრივ მეტყველებს იმას, რომ ეს პასუხისგებლობა უკვე გააზრებულია და ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერამდეც უკვე მეორე. ახლა რაც შეეხება იმას, რომ ეს დღეს მე არის კიდევ ერთი ეტაპი და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის გრძელი გზა, იმიტომ რომ ძალიან მკვეთრად და ნათლად ჩვენ განვაცხადეთ, რომ ასოცირების ხელშეკრულება არის მხოლოდ დასაწყისი, ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი და მხოლოდ დასაწყისი, ხოლო საბოლოო მიზანი არის ევროპის ნაწილად ბოლომდე გახდება. დღეს გახლავთ საზეიმო დღე, გაცილებით უფრო საზეიმო, ვიდრე ეს მოხდა ალბათ თავად ბრიუსელშიც, რადგან უკვე ქართველი ხალხი და მის მიერ არჩეული პარლამენტი აძლევს სრულუფლება მოსილებას და რატიფიცირებას უკეთებს ასოცირების ხელშეკრულებას. ვფიქრობ, რომ ეს აისახება თითეული ჩვენთაგანის ცხოვრებაზე. პირველ რიგში მნიშვნელოვანია ადამიანის უფლებები, დემოკრატია, სიტყვის თავისუფლება, რაც გარანტირებული ხდება უფრო მეტად ევროპასთან მიახლოებით, და კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი ეს გახლავთ ის სოციალური გარანტიები, რომელსაც ევროპა ითხოვს თითეული ადამიანისათვის და ეკონომიკური ზრდა და თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების ძალაში შესვლა. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ხდება რატიფიცირება ასოცირების შეთანხმების. რეალურად ეს არის ჩვენი მხრიდან საკანონმდებლო ხელისუფლების მხრიდან საბოლოო გაფორმება და იწყება ძალიან სერიოზული და აქტიური მუშაობა სამოქმედო გეგმის განხორციელებაზე. 9-წლიანი შრომის, რეფორმების, კიმნეული ნაბიჯების შედეგია და კულმინაცია ის, რასაც დღეს ჩვენ რატიფიცირებას უკეთებთ. მიუხედავად ამ შეცდომებისა, რასაც ჩვენი ოპონენტები ხშირად აპელირებენ ხოლმე, იმიტომ რომ საქმის კეთებას ყოველთვის ახლავს რაღაც შეცდომები, რა თქმა უნდა, კიმნეული იყო მთელი ეს პროცესი, კიმნეული იყო რეფორმები, კიმნეული იყო გადახალისება მთლიანად ცხოვრების წესის, მაგრამ შედეგად მივიღეთ ის, რასაც დღეს ხელს ვაწერთ და მაგრამ ამით არ მთავრდება. ეს არის ერთ-ერთი ნაბიჯი იმ მრავალ ნაბიჯთაგან, რომელიც აწი უნდა გადადგას საზოგადოებამ. ხალხს ულოცავ ამას, ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს საზოგადოებას და კიდევ უფრო მეტია გასაკეთებელი. უნდა გითხრათ, რომ ეს არის აუცილებელი ნაბიჯი ევროპასთან ინტეგრაციის გზაზე. ჩვენმა მეგობარმა ქვეყნებმა გაიარეს ეს გზა, როგორც წესი
ამ ასოცირების ხელშეკრულებიდან კავშირის წევრობამდე გადის 10-12 წელი ხოლმე. ასე რომ ჩვენ გვაქვს ზუსტად ეს პერსპექტივა, შემდეგი დეკადა, შემდეგი 10 წელი არის ევროპასთან ისეთი დაახლოების წლები, რომელიც მიგვიყვანს ევროპულ კავშირში. ასე რომ დავიმახსოვროთ დღევანდელი დღე, ახლა არის მიგეხსენებათ 2014 წელი და 2025 წელს. მოსალოდა საქართველოსაც, მოსალოდა ეკნება საქმე, იმიტომ ჩვენ გავხდებით ევროპის უფასოვანი წევრი. პროცედურის მიხედვით ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირება ევროკავშირის 28 სახელმწიფომ უნდა მოახდინოს. ასოცირების შესახებ შეთანხმება 1600-მდე გვერდს მოიცავს და ითვალისწინებს საქართველოს კანონმდებლობის დაახლოებას ევროკავშირის 300-მდე სამართლებრივ აქტთან.